Ahmetis municipalitetshi Bakhtrionis tqe parks reabilitatsia chautardeba. Meria Meurokavshirisa da Germanis mtavrobis sainvestitsio programis pargleshi 350000 lariani granti moigo. Igi akhali sarekreatsio zonis moqobas moxmardeba. Municipalitetis meris informatsiit Bakhtrionis mozvelebuli memoriali srulad gandaxteba, gaketeba gadasakhedebits. Proyektis dasrulebis tanave meria qovelzlivrad gamoqobs tanxebs misi moula patronobistvis. იქნება გათვლილი ყველა ასაკისთვის, ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასევე საინტერესო იქნება ტურისტული სექტორისათვის, თან ეს მარშრუტი, რომელსაც ფიქრობთ გამოვითაროთ ახმეტაზე გაივლის, ეს არის ყაზბეგიდან მომავალი, ყაზბეგიდან და თბილისის მცხეთიდან მომავალი თიანეთის ძით, რასაც ემსახურება, უკვე მიმდინარე, უკვე დასრულებულია თითქმის პროექტი კვეტერის სამონასტრო კომპლექსთან მისასვლელი გზის და ინფრასტრუქტურის. ამ მარშრუტის შემადგენელი ნაწილია ბახტრიონი, რომელიც გამოინახა საშუალება და კონკურსი იყო გამოცხადებული და გრანტი მოიპოვეთ GIZ-ის დაფინანსებით და გვაქვს 350000 ლარი, რომელიც ეს მემორიალს მოხმარდება და ამასთან ერთად მომავალ წლის ბიუჯეტში უკვე ადგილობრივი ბიუჯეტიდან გავითვალისწინებთ თანხებს გარდამავალი პროექტის სახით, რათა სრულად მოხდეს ამ ბახტრიონის პარკის რეაბილიტაცია, სადაც შევა როგორც საბავშვო სივრცეები, ასე იქნება საგამოფენო სივრცეები, იქნება გადმოსახედები, ასევე იქნება ფესტივალებისთვის საჭირო რაღაც მცირე ამფითეატრი, ვფიქრობ.